ჩემი გოგო და ჩემი სიძე გუშინ ღამე ჩამოვიდნენ რომიდან. მითხრეს, რომ ბანგლადეშში ვიყავითო. ხო, კი. რომი კი დარჩა არქიტექტურულად, მაგრამ ბანგლადეში არის გარშემო. ეს სად ვიყავიო? ვაფშე სხვა ქვეყანაში ვიყავიო. ახალ წელს ხალხი თბილისის ქუჩებში რო გამოვიდა, აქაც ზუსტად ეგ განცდა დაეუფლა, რომ მე მგონი აქ ბანგლადეშია და კი ეხა რაღაცა ნარიყალა კი დარჩა იქ და თავისუფლების მოედანი, მაგრამ ქართველს აქ მე ვეღარ ვხედავ და მე მგონი ბანგლადეშია და ანუ ზუსტად იგივე ფაქტორით ნერვიულობს ხალხი აქ იგივე თემაზე, რაზეც თქვენ მანდ ნერვიულობთ რომზე. ძალიან დიდი პატივისცემით რომის მიმართ თბილისი უფრო გვენერვიულება. თქვენ რომ მანდ მაგ გადაცემაში რომზე ნერვიულობთ, ბანგლადეშს დაემსგავსაო. ვიღაცეები რო თბილისზე ნერვიულობთ, ბანგლადეშს რო დაემსგავსა. მაგ ხალხთან თქვენ რატო გაქვთ პრეტენზიები? პირიქით რატო არ აფიქსირებთ, რომ თბილისიც ბანგლადეშს ემსგავსება? რას ნერვიულობ კაცო? აქ მერე რა არაბობა იყო 400 წელი და მოდი. ხო გადავ. მოდი ხალხი. რას ნერვიულობ? ჩვენზე ასე ლაპარაკობს და მაგალითად რო ნერვიულობენ აქ ბანგლადეშისაც დაიჭირეთ ესე რას ნერვიულობენ და აი მანდ რა აუ კიდე რომში რა ხდება რომზე მაგარს ნერვიულობ. ეს.